Грузия, посмотрите, что произошло. Они уже вот შეხედეთ რა მოუვიდა საქართველოს. დღეს წავიკითხე, არ გამორიცხავენ, ციტატას მოვიყვან, შეძლონ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ჩვენს ბაზარზე ისინი დღეს არა მხოლოდ ღვინოს, არამედ სხვა პროდუქციასაც ყიდიან, რომელიც ვერსად ვერ წაიღეს. არც ევროკავშირში და არც ამერიკის შეერთებულ შტატებში არ იღებენ, რადგან იქ თავისი სიკეთე ჰყოფნით. მაშინ სადღა მივიდნენ? მოგვაკითხეს ჩვენ და რუსეთს. საქართველოსთან ადრეც ვთანამშრომლობდით. ჩვენ ეს გვჭირდება ბაზრის შესანარჩუნებლად. ბაზარს სჭირდება ათვისება, განვითარება და უხეშად რომ ვთქვათ, სხვა ბაზრების დაპყრობაც საჭიროა. საჭიროა თანამშრომლობა სხვა ქვეყნებთან და არა უსარგებლო კონკურენცია. საჭიროა გაერთიანება და ეს შეგვიძლია ევრაზიული ეკონომიკური კავშირის ფარგლებში, რომლის თავმჯდომარე სახელმწიფოც ვართ და ასევე დსთ-ს ფარგლებში, რომელიც თავისუფალი ვაჭრობის სივრცეა. სამწუხაროა, რომ გაურკვევლობაა ბალტიისპირეთის სახელმწიფოებთან. უფრო სამწუხაროა კი, რომ ასეთი ვითარებაა უკრაინასთან. მოვლენ საღად მოაზროვნე ადამიანები და ისინი არ დაიწყებენ ჩვენი კავშირისგან ჩამოშორებას. ვფიქრობ, უკრაინაც ჩვენთან იქნება. Украина будет.